ახლა ისეა გახურებული ქეიფი ოჯახებში, ეს რომ არ ვთქვა არ შემიძლია. აი სამყაროში ყველაზე ლამაზი და საყვარელი ქმნილება მანდილოს არის. შენ გენაცვალა. მამაკაცებს ეს კარგად გვესმის და იმიტომაც ვუძღვნით ლექსებს, ცეკვებს, სიმღერებს, ო და მეც გავბედავ და ერთ სტროფს მიუძღვნი ქალებს. თქვენ აქციეთ დედამიწა, ედემად და ბაღებად, მართლა ღირდა, დიახ, ღირდა თქვენთვის ნეკნის მოგლეჯვა. როგორია? გადასარევია. დამბურძგლა და შედამაბზრიალა. ხო და აქვე მეც სულითა და გულით გილოცავთ ახალ წელს ჩვენო ძვირფასო ქალბატონებო და გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს და აქვე ძავს იმასაც, რომ ჩვენი მამაკაცების თავი არ მოგიშალოთ ღმერთმა. აი შეგენადა. და გიძღვნით პაატა გულიაშვილის სიმღერას ჩემო ქალბატონო, ქორეოგრაფიული ანსამბლი რუსთავის თანხლებით. ო! ფანერა.